მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემ მშვენიერებო, დღეს ნახეთ ცოტა ლამაზ ადგილას უნდა გადაგიღოთ თქვენ ვიდეო და მოდით ვნახოთ ჩვენ რას მიხვდა თქვენმა ბიჭმა, თქვენმა პარტნიორმა განშორების პერიოდში. აი ვნახოთ, იმიტომ რომ ჩვენ ხო არა ეს გრძელი YouTube-ზე სადაც გრძელი გაშლილი გვაქვს, იქ გვაქვს ჩვენ ბევრი აი ეს თემები რო პაუზა იყო, ხო, აქ არა, აქ ჩვენ მოკლეს ვაკეთებთ, ამიტომ ვნახოთ ჯერ ახლა რა ენერგიებში არის თქვენი ბიჭი და მე ვკითხოთ ახლა უცბად მაგას რას მიხვდა ვაფშე საერთოდ, ხო? ვნახოთ. ვისაც გიყვართ გრძელი გაშლილი, თქვენ იცით რომ ჩვენ გვაქვს მეორე არხი, ვისაც უყვარს პატარა, აქ. ვნახოთ ახლა რა ენერგიაში არის თქვენი ბიჭი? რა ენერგიაში არის თქვენი? ეხლავე განახებთ, ღმერთო ჩემო. ნუ აი რა გითხრათ? აქ არის აი უდიდესი ტკივილი, იმიტომ რომ აი უდიდესი ნერვიულობა. აქ არის რაღაცა აი სასწაული, რაღაცა ხდება, შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ადამიანი, ნუ სულაც რო არის ცოტა რომ მიხვდებით, ნახეთ რა ენერგიებში არის. განცდა არის საშინელი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა დაკარგა საბოლაოდ ქალი, რომელიც იყო მისთვის ძალიან ძვირფასი, აი ძალიან ძვირფასი, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან, ანუ როგორ გითხრათ, რა ვიცი, იყო ყველაფერი მისთვის და ეს ახლა არის ეს ადამიანი, ავადმყოფურად განიცდის. მე არ გამიკვირდება თუ შეიძლება თქვენ სიზმრებშიც კი ხედავს ეს თქვენი პარტნიორი და აი ან შუაღამესაც გაიღვიძებ თქვა და ისე ვაიმე ღმერთო ჩემო ეს რა ხდება? აქ არის საშინელი მდგომარეობა. იმიტომ რომ, ნუ მე მაგალითად даже შემიძლია თქვა რომ აი ცოდვაა ეს ადამიანი, იმიტომ რომ ნამდვილად გულის ტკივა. რატომ ხარ ასე გენაცვალე? იმიტომ რომ ყველაფერი დასრულდა. ვისი ბრალი იყო რომ დასრულდა? ცხოვრების. კიდე ჩემი. აქ არ გამოვრიცხავ, შეიძლება ადამიანს ყავს ოჯახი, იმიტომ რომ პენტაკლების მეფე არის, შეიძლება ოჯახის გამო ამ ადამიანმა დაასრულა ეს ურთიერთობა. შეიძლება არ არის ყოველდღე საჯარო გაშლა გვაქვს, ამიტომ პენტაკლების მეფე შეიძლება აჩვენებდეს, რომ შეიძლება ვიღაცა, ნუ ოჯახი ჩაერია, თქვათ რა, ანუ ხო არიან ბიჭები, თქვათ რომ ის უჯერებს, თქვათ ოჯახს ან რაღაც მომენტები, ნუ აქ არის აი ეს მომენტი ზუსტად. კარგით, აბა რას მიხვდი შენ? ნუ პრინციპში პასუხიც მივიღეთ, ხო, ჩვენ უკვე აქ რომ რას მიხვდა. მოდით აბა ვნახოთ მაშინ ვკითხოთ ჩვენ მაგას, აბა რას მიხვდი შენ? კიდე. კი, მაჩვენა ახლა რომ ძვირფასი ხარ, რას მიხვდი კიდე? ნუ რას მიხვდა ახლა? მიხვდა რომ თქვენ ხართ ის ქალი, რომელიც იყო აქ როგორი მომენტი, იცით? მთვარის ენერგია გამოდის და ანუ მთვარის ენერგიას ქალის ენერგია, ქალი რომელიც აღარ არის ჩემ ცხოვრებაში, ქალი რომელიც მე ვფიქრებ, ქალი ეს არის როგორი მომენტი, როცა ამ ადამიანს უზომოდ ენატრება ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს იყო როგორი იცით, აქ ახლა კი ეს არის პენტაკლების 6-იანი, მაგრამ ეს არის ორაკული და აქ შემიძლია თქვა, რომ ადამიანებს ჰქონდათ, იცით როგორი, ანუ გაგება, აქ არ იყო მარტო სასიყვარულო თემა, აქ შეიძლება სხვაობაც იყოს ასაკში, იმიტომ რომ საჯარო გაშლა არის, ან იქიდან აქეთ იყოს შეიძლება, მაგრამ აქ მან ისეც მიხვდა, რომ ძალიან ბევრ რაღაცას იღებდა იმ თავისი ქალისგან რა. ბევრ რაღაცას შეიძლება სწავლდა, შეიძლება მიხვდა, რომ აი ეს ქალი ბევრ რამეს აკეთებდა მისთვის, ბევრ რაღაცას აკეთებდა და ეხლა ეს დარჩა მარტო. ნახეთ, აქ როგორი მთვარის არკანის, ყოველთვის ხო ვიცი ჩვენ ძაღლი და არის იქ მგელი, მაგრამ აქ დარჩა მგელი, მე დავრჩი მარტო საერთოდ და ნამდვილად მე მომაკლდა აი ეს ურთიერთობა, სადაც მე ვიყავი ძალიან კარგად, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცა იყო მისთვის. მოდით კიდევ ვნახოთ, კიდე რა გაიგე? და აქ კიდე რა გაიგე, ეს რას მეუბნები შენ? სხვათა შორის აქ არის, ნახეთ,
ის ოჯახი, აი დაუშვათ ეს არის სამკუთხედი, რომ მაინც ნუ საჯარო გაშლა, ხო? ან ჩვენ ხო ვთქვით, რომ შეიძლება ყავდეს ოჯახი, შეიძლება უბრალოდ ოჯახი თქვა, ეხლა თქვა მშობლიური. აქ ნახე, არ უხარია. არც ის უხარია, არც ის დაბრუნება ოჯახში არ უხარია ამ ადამიანს, არც იქ ყოფნა არ უხარია ამ ადამიანს. ანუ თითქოს ყველაფერი გაჩერდა მის ცხოვრებაში. კიდე ვაჩვენე რა გაიგე შენ. კიდე რა გაიგე? ნუ დაენგრა ყველაფერი. აქ ადამიანის ცხოვრება დაასრულდა. ნუ დაასრულდა მე არ ვიძახი რა თქვა. ანუ დასრულდა იცოცხლოს კარგად იყოს ხო, მაგრამ უბრალოდ აქ არის ნახეთ რაღაცა ცხოვრების ეტაპი დასრულდა. ეს იყო მაგისტრის, ეხა ეგ როგორი მომენტია, ეცეთ შეიძლება დაუშვათ აქ მოხდა სრულიად მოულოდნელად ეს სიტუაცია დაუშვათ, ხო? და შეიძლება даже აქ გოგომაც მიიღო გადაწყვეტილება თქვა, რომ всё ყველაფერი დავასრულოთ, მე არ გამოვრიცხავ, ხო? მაგრამ აქ უდიდესი განცდა არის ადამიანის დანაკარგვის. კარგით, მოდეთ ამან მაშინ ვკითხოთ ახლა. შენ ახლა აი ეს ყველაფერი არის, ასე ძალიან განიცდი, ხო? შენ გინდა თქვა ახლა, ნუ ან რა გინდა ვაფშე ამ ურთიერთობაში? გინდა რომ თქვა ეს ურთიერთობა დააბრუნოს სიტყვაზე, ხო? დაუშვათ ვკითხოთ, ან რა გინდა? მოდით ვკითხოთ მაგას. ზიზა ფიქრობს, არ ვიცი რა მინდა, აზე არა ვარ მე რა მინდა, არ ვიცი რა გავაკეთო, არ ვიცი რა ვქნა. აქ შეიძლება სხვათა შორის ანუ რაღაცა რაც რის ნუ ჩვენ ახლა არ დავიწყებთ რა ხა ხო იცით ახლა მოგლე გაშლას ვაკეთებ, ახლა მე უფრო ასე ძირფესვიანა, მეორე არხზე ვიძიებ ხოლმე სიტუაციას. შეიძლება იყოს სიტუაცია ისეთი, რომ ადამიანმა მიიღო ის რაც უნდოდა, აი დაუშვათ, მოდით ახლა ვკითხოთ, შენ თვითონ დაასრულე ეს ურთიერთობა. მე სულელებით მოვიქეცი. აი სულელურის ბავშვების საქციელი ჩავიდინეო. კი ბატონო. ეხლა ნახეთ, შეიძლება ამ სიტუაციაში ადამიანმა მოიქცა მართლა თქვა დაუფიქრებლად, მაგრამ მიიღო ის რაც უნდოდა მაგას, მაგრამ ეხლა რომ მიიღო რაც უნდოდა, ნუ პრინციპში და ეხლა რა გავაკეთო? არის სტაგნაცია, ეს არის ეგეთი რაღაც მომენტი. კიდე აბა რა გინდა, რას აპირებ მაშინ, რა გინდა რომ გააკეთო? რა გინდა რომ გააკეთო? ეს ამას რას მეუბნები შენ? რას მეუბნები შენ? იცით რა არის, ეს ადამიანი შეეცდება გამოჩეს თქვენ ცხოვრებაში. შეეცდება, იმიტომ რომ ცოტა ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ ეს ადამიანი ძალიან კარგი манипуляტორი. შემიძლია გითხრა თავისი манипуляციებით შეიძლება შეეცადოს, რომ გამოჩდეს და ნამდვილად ეხლა ნუ უკვე აპირებს რა გზაში ასე თქვა. მოდით აბა ვნახოთ მაშინ რა манипуляციის თქვა უნდა გეშინოდეთ თქვენ ეს სიტყვაზე, ხო? რა манипуляციის უნდა გეშინოდეთ მაგის. ნუ აი თავს შეგაცოდებს რომ მე ყველაფერი გავიგე, რა ვქნა მე ძალიან რთულად ვარ, მე ცუდად ვარ, მე რაღაცა შენს გარეშე ძალიან აი ნუ შეიძლება მოვა როგორც აი ნაცემი ძაღლით მაპატიეთ, ხო იცით რომ მე ძალიან პატიეს ვცე მამაკაცებს, მაგრამ ნუ აქ ხა რაც მოდის სიფრციდან იმას გეუბნებით რა. შეიძლება მოვიდეს აი ესე და თავის შეგაცოდეთ, რომ გითხოს რომ აქ შემიძლია დაუშვა, რომ თქვა აი მე ყველაფერი გავიგე, მე ყველაფერი თქვა ახლა გავიაზრე და ახლა უკვე ნამდვილად ნუ იქნება და მიმიღო. ხო, კიდე? ნუ სიყვარულით მოდის ეს ადამიანი, შეიძლება სიყვარულზეც გელაპარაკოს რა. და რატო ხარ შენ ასე დარწმუნებული, რომ გოგო მიგიღებს? ნუ აქ არის როგორ ამბობს, იცით რომ ჩვენ შორის ძალიან ძლიერი არის ანუ даже სურვილი კი არა, მიზიდილობა რა, ანუ ვიზიდავთ ერთმანეთს ძალიან ჩვენ რა. აი უძლიერესი ასეთი მიზიდულობა გვაქვს ჩვენ. და ამიტომ ნამდვილად თან ეხა ნახეთ რა ხდება. ეგეთი სიტუაციები უკვე გქონდა თქვენ. ადრეც გქონდა თქვენ, რომ ეს ადამიანი თქვათ, ეხა ასე манипуляციას ჩაატარებდა, წავიდოდა, ხო? და იცეს მაგან რომ თქვენ ნამდვილად ისე შეიძლება даже ფიქრობს რომ ანუ უკვე პატიობდა, ბევრჯერ პატიობდა და მაგიტომ კარგით, მოდით აბა ვკითხოთ ახლა თქვენთვის რჩევა, ახლა თქვენ რა უნდა გააკეთოთ, დაუშვათ, თუ დაუშვათ ეს ადამიანი გამოჩნდება. თუ ეს ადამიანი გამოჩნდება, გოგოებო, აქ უნდა იფიქროთ
თქვენ საერთოდ რაზე იცით? თქვენს მომავალზე, რას რჩევა. იცით რა არის? ანუ იფიქრეთ თქვენზე, იფიქრეთ აი თუ თქვენთვის ეს კიდე ნახეთ მე რომ თქვენს გიყავით განცდაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა გამოიარეთ ამ ადამიანთან სიმართლე გითხრა. მაგრამ ეს საერთოდ რა არის? მოიცადეთ ერთი წამი. დაფიქრდეთ, ძალიან კარგად დაფიქრდეთ, თქვენი თავი დააფასეთ და თქვენი თავი აერჩიეთ რა, მოდით ასე რომ გითხრათ რა. დაფიქრეთ თუ თქვენთვის ეს აქ ექნები თქვენ მე даже ვფიქრობ არჩევანის კი. დაელოდეთ ერთი წამით გეტყვეთ ახლა დაელოდე. რას დაელოდე? გოგოებო, აქ არ უნდა მიიღო თქვენ, როგორ იცით, აი ეგრევე რო თქვათ, მოვიდა თქვენთან და თქვენ არ იქა და ეხლა всё ჩემოსიხარულო და მე ეხლა გელოდებოდი ეს ამდენი ხანი არა, იმიტომ რომ ახლა ეთყობა თქვენ ძალიან განიცად, თვითონაც კი მივხვდა ბევრ რაღაცას, იმიტომ რომ აქ უკვე მოდის უკვე ისეთი არკანები, რომ იუსტიციაც არის, აქ არის უკვე იეროფანტიც, რომ ადამიანმა ძალიან კარგად ბევრი იფიქრა ამ ადამიანმა, თავის გაკვეთილები გაიარა და აქ სხვათა შორის უკვე ეს ადამიანი იმასაც ხვდება, რომ თქვენ ხართ მართა ის ქალი, ვისაც შეუძლია რომ იყოს ეს ბედნიერი, ნახეთ, ულამაზესი ქალია, ნახეთ, ვისაც მე შემიძლია ვიყო ბედნიერი, მაგრამ თქვენ თვითონაც აქ უნდა ნახოთ, თქვენ გინდათ ეგეთი ადამიანი და მაგასთან ყოფნა. და ანუ ყველა დედოფალი თუ ვინმე იყო აქ ამოვიდა. ყველა დედოფალი ამოვიდა აქ. არ იჩქაროთ მაგისი მიღება, ჯერ მაგან უნდა აღიაროს, რომ თუნდაც ან შეიძლება даже უნდა გთხოვოს თქვენ პატიობა. აი მაგ შემთხვევაში შეიძლება თქვენ მიიღოთ, კი. იმიტომ რომ აქ აუცილებლად იქნება შეტყობინება მისგან, სასიყვარულო შეტყობინება იქნება ყველა ვარიანტში. არის აქ საშუალება იმისი, რომ თქვენ ეს ურთიერთობა გადაიყვანოთ სხვა ეტაპზე, მაგრამ რაღაცნაირად არჩევანი ხო ვთქვი, არჩევანის წინ დაგაყენებენ ყველა ვარიანტში, არჩევანის წინ მაღალი ძალები დაგაყენებენ და თქვენ თვითონ უნდა კი, ეს რთული იქნება სხვათა შორის თქვენთვის, მაგრამ თქვენ აქ გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ. ვიღაცასთან მე შემიძლია გითხრათ, შეიძლება მოვიდეს ახალი პარტნიორიც არ გამეკვირდება, მაგრამ ვიღაცისთვის იქნება სხვათა შორის ამის, კი, ახალი შეიძლება იყოს აქ პარტნიორი. მაგრამ ყურუმი გველობნება, რომ ცოტა ეს ისტორია სხვა დროს იყოს. ეხლა, პრინციპში მე გითხარით თქვენ, რომ ძალიან განიცდის, მივხვდა, რომ თქვენ ძალიან უძვირფასესი ადამიანი ხართ მისთვის და ნამდვილად ძალიან დიდი განცდები აქვს ამ ადამიანს, მაგრამ რა თქმა უნდა, თქვენ თვითონ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, გინდათ ეს ურთიერთობა თუ არა, მან კი მივხვდა, რომ თქვენ მაგისთვის უძვირფასესი ქალი ხართ რა. დანარჩენი ახლა უკვე თქვენ იცით შემოლამაზო. მე კი როგორც ყოველთვის გისურვებთ თქვენ სიხარულს, ბედნიერებას და ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს.